საღამოშიდობის და მადლობთ რომ გვიყურებთ. დღევანდელი მატრიცის პირველ რუბრიკაში ამორჩეულთა სიებზე ვისაუბრებთ. ბოლო სამი თვის განმავლობაში ამორჩეულები საქართველოში სამჯერ გადათვალეს. შედეგები, როგორც მოსალოდნელი იყო, სამივე ჯერ განსხვავებული აღმოჩნდა. შესაბამისად, არჩევნებამდე თვენახევრით ადრე საარჩევნო სია კვლავ პრობლემურ საკითხად რჩება. წინასაარჩევნო არითმეტიკაზე მატრიცაში ქართული ოსმების წარმომადგენელი ზაქარია ხუცნაშვილი. საღამოშიდობის ზაქარია, მადლობა მოგზაურობისთვის. ქართულმა ოცნებამ თავისი ალტერნატიული, კიდევ ერთი ალტერნატიული გარდაკარი დაასრულა და როგორც ვთქვი, კვლავ პრობლემებია თქვენ, ისევ განსხვავება გაქვთ იმ სიასთან, რომელიც ოფიციალურად არსებობს. მოგესალმებით გოგი, მივესალმებით ტელემაყურებლებს. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს პარლამენტმა ივნისის თვეში მიიღო გაწყვეტილება და ივლისის თვეში ამოქმედა ეს გაწყვეტილება და აღმოჩნდა, რომ აი ამ რიგარეჩ სესიაზე პარლამენტმა მიიღო ისეთი გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც მიწერლა ამორჩევლებს არათუ დაუტოვა ამორჩეულთა ერთიან სიაში ყოფნის უფლება, არამედ მისცა როგორც მაჟორდობ, ასევე პროპორციულ არჩევნებში მონაწილეობის მიღების საშუალება. ჩვენ ამას უწოდეთ დაკანონებული გაყალბება, იქიდან გამომდინარე დავტეხეთ განგაში. რა რაოდენობაზეა ლაპარაკი? სადღაც საუბარი 189,000 ამორჩეულზე, გოგი, და თქვენ იცით, რომ ქართული საარჩევნო სამართალი ამორჩეულთა სიის ფორმირების თავარ საფუძვლად მიიჩნევს სამოქალაქო რეესტრის მონაცემებს. ხოლო სამოქალაქო რეესტრის მონაცემების წინაპირობა მესაკუთრის თანხმობა. ანუ მესაკუთრის თანხმობა, მესაკუთრის ნება უნდა არსებობდეს და თუ მესაკუთრე იძახს, რომ არა, მე არა ვარ თანახმა და მე არ დამირეგისტრირებ ეს პირესპირი, ყველა ვარიანტი უნდა იყოს ამოღებული სამოქალაქო რეესტრში. ანუ აქ ლაპარაკია იმაზე, როგორც ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც ამოწმებს სიას და პოულობ, რომ იმის ამარზე ამაზე ცხოვრობ შენ, კიდე არის ჩაწერილი რამდენიმე ადამიანი, რომელსაც ხშირად არც კი იცნობ ფინალი. და ამ შემთხვევაში თქვა ორი გზა არის ამის აღმოჩენის. ერთი, რომ შეხვიდე შენს ელექტრონულ საძიებო სისტემაში და მოიპოვო შენ მისამართზე ვინმე სხვა ხომ არ არის რეგისტრირებული და მეორე კარდაკარი შედეგად. ეხლა სახელმწიფო კომისიამ ჩაატარა კარდაკარი, იქ აღმოჩნდა, რომ სადღაც 111 ადამიანი იძახის, რომ მიწერილი არის. ჩვენ ჩავატარეთ კარდაკარი და 112,000 ადამიანი ამბობს, რომ მიწერილი არის და სახელმწიფო კომისიის წენდების საფუძვლად საქართველოს პარლამენტს მიუღია გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ეს ადამიანები ჩებიან ამორჩეულთა სიაში და აძლევენ ხმას როგორც პროპორციული, ასევე მაჟორიტარული საარჩევნო სისტემით. თუმცა რამდენადაც მე ვიცი, ზაქარია ხა შეიცვალა რაღაც წესი და მე ვთქვა, რომ შევიდე კომისიის ოფიციალურ ვებგვერდზე, მარტო ჩემი თავის შემოწმება შემიძლია, ან სხვას ვეღარაფერს ვერ მომწმებ, ხო, პრინციპში. არა, ჩვენ შეგვიდეთ ხო თქვენს მისამართზე არსებული მონაცემები შეამოწმოთ, თქვენს მისამართზე, მაგრამ რა აზრი აქვს ამ შემოწმებას, გოგი? თუ თქვენ აღმოაჩენთ, რომ მიწერილი ამორჩეული, თქვენ მისი ამოღების უფლება არ გექნებათ. აი რა აზრი? ეხლა აღარ შემიძლია, რომ მივიდე რეესში ოფიციალურად გავასაჩივრო თქვა, რომ ამ ადამიანებს არ ვიცნობ, ჩემთან არ ცხოვრობენ პირველად მისთვის. არ არა პირდაპირ დააკანონეს, ამიტომაც უწოდეთ ამ დაკანონებული გაყალბება. პირდაპირ დააკანონეს საარჩევნო კოდექსის 195 მეოთხე მუხში შეიტანეს მეორე, მეცხრე, მესამე პუნქტები, რომლის მიხედვითაც 2012 წლის არჩევნებისთვის ესენი ეძახიან არა მიწერილ ამორჩეულს, ან რეგისტრაციიდან მოხსნილ ამორჩეულს. რეგისტრაციიდან მოხსნილ ამორჩეულს უფლება აქვს მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და მიიღონ მის ხმა როგორც პროპორციულ, ასევე მაჟორიტარულ საარჩევნო სისტემაში. მე უსვენე მამოკა კაცთაძის განმარტებას ამასთან დაკავშირებით და მან თქვა, რომ აქ საუბარი არის ადამიანებზე, რომლებაც სხვადასხვა მიზეზების გამო, სხვადასხვა პრობლემების გამო დაკარგეს საკუთარი ბინები. არჩი შევა საბანკო კრედიტებს გულისხმობ, შეიძლება რაღაც სხვა ტიპის ოპერაციებს ამ შემთხვევაში მოკაცდაზე, მაგრამ მაინც რჩებიან ისინი საქართველოს მოქალაქეები, მიუხედავად იმისა, რომ მათ აღარა აქვს საკუთარი ბინა, შესაბამისად აღარა აქვს საკუთარი მისამართი. ეს არასწორია, იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანს მართლაც რომ გავარჩიოთ, ასეთ შემთხვევები ნამდვილად იყო, რომ ადამიანებმა კრედიტორების წინაშე ვალდებულებების გამო გაასხვისეს თავისი ბინები, ან პირდაპირ გადავიდა მათ საკუთრებაში, არა იძულებით დაუცხრომელობა. ეხლა ნახეთ, გავარჩიოთ ყველა შემთხვევა, გოგი, რომ გამიყიდიან ქონებას, ან მე გავყიდი ქონებას. ხო, ორი ვარიანტია, გამიყიდიან ქონებას, ან მე გავყიდი. გამიყიდიან ქონებას თუ მე გავყიდი ქონებას, მე სადღაც გადავდივარ საცხოვრებლად, ქუჩაში ხوار მივდივარ, არა? შესაბამისად, სადღაც გადავდივარ საცხოვრებლად, ყიდულობ ამ პატარა ბინას, ან ქირაობ სადღაც ბინას, ხო? თუ ვიყიდი, მე შემიძლია ახალი რეგისტრაციის მისამართზე გავიარო რეგისტრაცია, ხოლო თუ ვქირაობ, რა თქმა უნდა, მესაკუთრე დიდი ალბათობით არ მომცემს უფლებას, რომ გავიარო რეგისტრაცია ნაქირავე ბინაში, მაგრამ მე მაქვს უფლება გავიარო რეგისტრაცია მისამართის გარეშე.
ანუ ორივე შემთხვევაში არსებობს ნორმალური სამართლებრივი გამოსავალი. გაყიდვის შემთხვევაშიც, დაკარგვის შემთხვევაშიც, დაქირავების შემთხვევაშიც, არა? მე შემიძლია ვიყიდე უფრო პატარა ბინა, იგავიერო რეგისტრაცია. ვერ ვიყიდე ვერაფერი, დაქირავები მაქვს, მე შემიძლია გავიერო რეგისტრაცია მისამართის გარეშე. ამით ნიღბავენ მიწერილი ამორჩეულის ამორჩეულთა სიაში დატოვების აუცილებლობას. თორე ვიმეორებ სამართლებრივი გამოსავალი არსებობს. სამართლებრივი გამოსავალი არსებობს, ზაქარია, უბრალოდ ლაპარაკი არის ამ შემთხვევაში იმაზე, რამდენად ის ესე სამართლებრივი გამოსავალი, თქვა ნებისმიერმა ქვეყნის ნებისმიერმა მოქალაქემ. მაშინ მე შევატრიალებ საკითხს. 2000 წლის არჩევნებში არ ქონდა მიწერილი ამორჩეულის არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება. რატომ აღადგინეს 2012 წლის ივლისის თვეში, ამოქმედა ეს კანონი, რატომ აღადგინეს 2012 წლის ივლისის თვეში ეს უფლება? 2000 წლის არჩევნებში კონდათ მონაწილეობის მიღების უფლება, იმიტომ რომ ირღვევოდა ამორჩეულთა სიის შედგენის პრინციპი. როგორც გითხარით, მესაკუთრის თანხმობა სამოქალაქო რეესტრი სიაში მოხვედრა. თუ არ არის თანხმობა, ანუ ნება მესაკუთრის ამ შემთხვევაში ვერ მოხვდება სიაში. მაშინ ჩვენ უნდა უარყოფილოთ. სასამართლოში ვერ გავასაჩივრებ, რომ ჩემ ბინაში არის რეგისტრირებული თუ ჩაწერილი აღარ არსებობს ხო ეს ტერმინი. ას ფასი დაუკარგეს ამას უკვე სახელმწიფო კომისიის მუშაობას და ჩვენი კარდაკარგი მუშაობა. პრინციპში სადამიანი, ვინც რეგისტრირებული არის თქო, ჩემ საცხოვრებელ მისამართზე. თქვენი თანხმობის გარეშე. ჩემი თანხმობის გარეშე. რაღაც მომენტში მან შეუძლია ბინაზე პრეტენზიას გამომიცხადოს? არა, ამახანდა. არა, საკუთრებასთან ურთიერთობას ამას საკუთრებით ურთიერთობასთან ამას პირდაპირი კავშირი არ აქვს, ამას კავშირი აქვს მხოლოდ საარჩევნო უფლებასთან და აქედან გამოდის რომ თქვენ სახელმწიფო კომისია აღმოაჩენს მიწერილ ამორჩეულებს, თუ ჩვენ აღმოაჩენთ, ამას ფასი აღარ აქვს და რისთვის გადავიხადეთ მაშინ ეს 5 მილიონი ისმის ამორჩეულებმა? ჩვენი ამოცანა ხო ის იყო რომ ამორჩეულთა სია გაგვესუფთავებია მიწერილ ამორჩეულისაგან, შეგვესო გამორჩეული ამორჩეული, გავკეთებია აღნიშნები და თუ ეხა მიწერილ ამორჩეული ისე დარჩება იმ სიაში და ისევ ექნება ხმის მიცემის უფლება, მაშინ რა აზრი ქონდა ამ სახელმწიფო კომისიის მუშაობას ან ჩვენ კარდაკარს? ეს ერთი პრობლემაა, რაც თქვენ აღმოაჩინეთ, თუ სხვა პრობლემებიც არის. მე მაგალითად რამდენჯერ მქონა აქ სტუდიაში დემოგრაფებთან საუბარი, რომლებიც ამბობენ, რომ რიცხვი, რომელიც მიიღო მამოკაკაცთაძის კომისიამ ამ მრჩეულთა საერთო რაოდენობა ამ შემთხვევაში დაახლოებით 3,600,000 არ წესით არ უნდა შეესაბამებოდეს რეალობას, რადგან ამდენი ამორჩეული საქართველოში უბრალოდ არ უნდა იყოს. თქვენ რა მონაცემი გაქვთ, თუ გაქვთ ეს საერთო მონაცემი და დაახლოებით რა მონაცემზე საუბარი? ეს რა თქმა უნდა მარტივი მსჯელობის შედეგად მინიმუმ მეჭქვეს დგას, იქიდან გამომდინარე წინა არჩევნებზე შეგახსენებთ რომ 3,000,000 ამორჩეველი იყო, ახლა ყავს 3,600,000 ამორჩეველი, ანუ ყოველი არჩევნებიდან არჩევნებამდე საქართველოს ამორჩეულთა რაოდენობა იზრდება, ისე რომ შობადობის თვალსაჩინო ჩვენ არ აქვს კატასტროფული ზრდა და ორ წელში ჩვენ ვერ მივახცევთ ჩვენი მოსახლეობის 100,000-ობით ღმერთმაინებოს, ასეთი დემოგრაფიული ბუმი არსებობს, მაგრამ ესეთი ზრდა შეუძლებელია რომ არსებობს. აქ პირდაპირი კითხება ის, გოგი, რომ საკანონმდებლო ხელისუფლება შეთანხმებით აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ცდილობს გამოიყენოს ეს ხალხი. ნახეთ, ყალბი პირადობის მოწმობის დამზადებას აზრი ეკარგება, გოგი, თუ პიროვნებას არ მოვახვედრებ წინასწარ ამორჩეულთა სიაში. ანუ ჯერ უნდა იყოს სიაში, რომ მე ამ ყალბი პირადობის მოწმობით მივიდეს გოგი ახალკაცი და თავისი მშობლიური უბნის გარდა მიცეს სხვა მიწერლუბანში ხმა. ანუ წინა პირობა გაყალბებისა არის ამორჩეულთა სიაში მოხვედრა და ეს ხალხი, რომელიცაც კანონმდებლობის საფუძველზე არ ქონდა თაგამდე უფლება ყოფილიყო სიაში, თუ არ არსებობს სამოქალაქო რეესტრის წინაპირობა მესაკუთრის თანხმობა. მიწერილ ამორჩეულებზე საუბრობთ. ეხლა აღმოჩნდებიან ამორჩეულთა სიაში, ამიტომაც ყალბი პირადობის მოწმობით შეიძლება ეს პიროვნება მივა, ჯერ თავის მშობლიურ უბანში მიცემს ხმას კანონიერად, მერე წავა ამ მიწერილ უბანზე მიცემს ხმას, ასევე დაკანონებული გაყალბების მექანიზმის გამოყენებით და ჩვენ მივიღებთ 189,000-ით მეტ ამომრჩევებს, ვიდრე აქვს არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება. ხოლო ვიმეორებ დემაგოგია და სპეკულაცია იმაზე, რომ აი ბინა გაყიდა და რეგისტრაციაში დარჩა, დიახაც სწორია, ბინა გაყიდა და ბევრი დარჩა რეგისტრაციაში, ზოგმა ბინა მევალებს დაუთმო, ზოგმა დაკარგა ეს ბინა, მაგრამ მას აქვს უფლება. თუმცა ამ შემთხვევაში თუ კი ვთქვათ მე შევიძინე ბინა ადამიანისგან, რომელსაც ვთქვათ ვალი აქვს ჩემი ან ბანკის და ასე შემდეგ და დავტოვე ის რეგისტრაციაში, ესე იგი მე თანახმავა რომ ის იყოს დროებით ხო რეგისტრირებული? თუ არა ვარ თანახმა და არ ვიცი ის ადამიანი ვინ არის, მაინც განსხვავებული შემთხვევა არის, შეიძლება თანხმობის სტადია. ამიტომ აქ უმთავრესი არის ამ მესაკუთრის ნება. თუ მესაკუთრე იძახეს რომ მე თანახმა არავა,
ან შეიძლება კიდე უფრო სხვა შემთხვევა გავარჩიოთ. მე თანახმა ვიყავი 2005 წელს, რომ შენ დამერეგისტრები ამის ამარზე, მაგრამ 2012 წელს აღარა ვარ თანახმა. მესაკუთრეს არ აქვს ვალდებულება რომ ერთხელ თანხმობას რო გასცეს, ეს თავის გადაწყვეტილება არ გადახედოს, ხო? ოჯახები იყოფა რა თუ რეგისტრაციის მომენტები დგება ხოლმე ეჭქვეს. ასე რომ ეს ნიშნავს იმას, რომ ცდილობენ დაგვიკარანონ გაყალბება. რა შეიძლება იყოს კონტროზომა ამ შემთხვევაში? Ну, ჩვენ ვითხოვთ პარლამენტისაგან, რომ როგორც ასტრაფოთ წესით საგანგებო სესიაზე მიიღო ეს უკანონო გადაწყვეტილება, ასევე ასტრაფო წესით გაუქმოს ეს უკანონო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს არის 189000 ხმა, საიდანაც აბსოლუტური უმრავლესობა მედარწმუნებული, ეს არის ფიქტიური აღმოჩენა. აბსოლუტური უმრავლესობა. შეიძლება ამის უფრო დასაბუთებულად დამტკიცება, რომ ეს ფიქტიური აღმოჩენებია. რეალურად გოგი რომ უშაობდეს მარკირების სისტემა, მაშინ რა თქმა უნდა ფიქტიური აღმოჩენები ერთხელ თავშობლი ურბანზე აძლევს, მეორეჯერ მიწერულ ურბანზე აძლევს ხმას, არა? თქვათ ეს მარკირების სისტემა რომ გვაზღოდეს, რა თქმა უნდა შეიძლება. გესმის, რომ არსებობდეს ელექტრონული აღრიცხვა აღმოჩენების, შეიძლება რომ სახეების კონტროლს გავამწესებდით, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ სახეების კონტროლი არ არსებობს, მარკირების სისტემა არ მუშაობს და როგორც ამბობენ, სამედიცინო ექსპერტიზის კი შლის იმ სითხის შედეგებს, რა სითხეს კვასტოებს აღმოჩენების თითზე, აქედან გამომდინარე ძალიან დიდი ხიფათის წინაშე დგას სამართლიანი არჩევნების ბედი. ამიტომაც ჩვენ არ ვამბობთ, რომ დრამატულად არის სიტუაცია, მაგრამ არც იმას ვაპირებთ, რომ სირაქლემას პოზაში ჩავდგე და თქვათ, რომ 189000 ხმა ცოტა რაღაცაა. და ჩვენ თითოეულ ხმისთვის ვიბრძვით. ქართველი ხალხი თითოეულ ხმისთვის იბრძვით და ჩვენ მივიწეთ 189000 ხმის ყალბად გამოყენების საშუალება, სადაც ვიმეორებ დარწმუნებული ვარ აბსოლუტურ უმრავლესობას და ფიქტიური აღმოჩენებს. როდის იქნება თქვენი საბოლოო სია? მზად რომ შევადაროთ, თქვათ, აღმოჩენილთა ლიგის მომზადებულ სიას, შევადაროთ მამგაკაცთელის კომისიის მონაცემებს. უკვე აბსოლუტურ რიცხვებზე რომ გადავიდეთ, თქვათ. რა შეეხება ნაერთ ციფრებს, ანუ აბსოლუტურ ციფრებს, სადაც ვეძახით, ჩვენ აქ შედარება გვიჭირს, იქიდან გამომდინარე, რომ ამ ტიპის შედარება არასწორია. ჩვენ სახელობითი შედარება უნდა მოვახდინოთ და არა აბსოლუტურ ციფრებს შედარება. რა თქვა, თქვენ აღმოაჩინეთ სიტყვაზე ვიძახეთ 100 გარდაცვლილი, თქვა სახელმწიფო კომისიამ კარდაკარი შედეგა, ჩვენ აღმოაჩინეთ თქვა 150 გარდაცვლილი. ხო, არის თუ არა ეს ერთი და იგივე? ხო, არის თუ არა ეს ერთი და იგივე? და ჩვენ გეგმავდით და თხოვდით სახელმწიფო კომისიას, ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან ერთად, რომ გადმოეცა ოლქება და უბნება დაყოფილი ეს სიები, რატომ ჩვენ გადაგვემოწმებიან მხოლოდ სხვაობების ნაწილში მოგვეთხოვა უსწორობების გასწორება. მაგრამ, ნუ, გუშინ მივიღეთ ბატონო გიზომ ჭედლიძისგან ოფიციალური მოწერილობა, რომ ჩვენ უბნებად დაყოფილ სიებს ვერ მოგცემთ, იმიტომ რომ უბნების საზღვრებზე მიმდინარეობს დავაო, თუმცა ჩვენი ინფორმაციით 3700 უბნიდან, რომელიც არის საქართველოში, დავა მიმდინარეობს ხოლმე რამოდენიმე ასეულ უბანზე. ხო, 3000-ზე მეტ უბანზე დავა საერთოდ არ მიმდინარეობს. აქედან გამომდინარე, მათ კონდა თუ საშუალება რომ მოეცათ ეს. ამიტომ ჩვენ აღარ ველოდებით მათგან. უკვე უოლქება და უბნება დაყოფილი სიების გადმოცემას, უკვე ჩვენ რაც გვაქვს ელექტრონული თუ ნაბეჭდი სახით ეს განცხადები ჩვენ გადავცემთ ამას. აპირებს გააკეთოთ რაღაც ინტერნეტ გვერდი, სადაც ადამიანები შეძლებენ შეამოწმონ თავიანთი ციაში იყოფნა არ ყოფნა. ეხლაც არსებობს ელექტრონული საძიებო სისტემა, რომელიც აქვს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. ცენტრალური თქვენი ალტერნატიული ამ შემთხვევაში. ხო, გეუბნებთ გოგი, აზრი ეკარგება მიწერილი ამორჩევლის აღმოჩენას. თუ მიწერულ ამორჩევებს მაინც ექნება არჩევნების მონაწილეობის უფლება გადაამოწმე. მაქსიმუმ გარდაცვლილების კუთხით და თქვა საზოგადოების წესლების კუთხით მაინც შეიძლება ახალ ალტერნატივას. კი, სამ კატეგორიასთან, სამ კატეგორიასთან მიმართებაში, გარდაცვლილთან მიმართებაში, გამორჩენილთან მიმართებაში და უცხოეთში მყოფთან მიმართებაში ეს აქტუალობას ინარჩუნებს. გესმის? მაგრამ თქვა მაგალითად მათ აქვთ 72 გამორჩენილი ამორჩეული, ჩვენ გვაქვს 5000 მეტი განაცხადი გამორჩენილი ამორჩეული. ანუ სერიოზული განსხვავებაა ჩვენსა და მათ შედეგებს შორის ამ ციფრობრივი თვალსაზრისითაც, რა. მაგრამ თავარი გაყალბება ხდება ფიქტიური ამორჩეულით, ხო? და აღმოჩნდა, რომ აღმოვაჩენ თუ არა მიწერილ ამორჩეულს ჩვენ საცხოვრებელ სახლში, ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაინც აძლევენ უფრო მეტი ცალკე მაგიდას უდგავენ გოგი, რომ კარგად გააკონტროლონ ეს ფიქტიური ამორჩეული მოვა თუ არა საარჩევნო უბანზე და ხმას მისცემს თუ არა მათ. ყოველ შემთხვევაში თქვენც იცით გარკვეულწილად ვის უნდა ადევნოთ თვალი, ესე იგი შესაბამისად და რა ხდება ამ თვალს. ესე რაღაც თავისებურ უპირატესობას ესეც იძლევა. ძალიან დიდი მადლობა ზაქარია ხუცნაშვილი იყო მატრიცის სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში უფლებადამცველი დაჩი ცაგურია მასზე განხორციელებული თავდასხმის დეტალებით. რეკლამის შემდეგ
გუშინ ღამით ბეთანია კოჯორის კანთის გზაჯვარედინზე ჯერჯერობით დაუდგენელი პირები უხლება დამცველი დაჩის აგურიას ავტომანქანას გადაუდგნენ და გაჩერების შემდეგ მისი ავტომობილიდან ძალით გადმოყვანა შეეცადნენ. ინციდენტის დეტალები და შესაძლო მიზეზებით მატრიცაში დაჩის აგურია. სალაუშინობის დაჩი მიხარია რომ ჯანმრთელად დაუზიანებელს ხედავთ. რა მოხდა გუშინ წყლეთის გზაზე? მოგი ესე დავიწყოთ. თვითონ ისტორია. ესე იგი გუშინ გქონდა დილით აქცია უდესიანის სახლთან, სახელწოდებით აქ ცხოვრობს ჯალათი. მან ეს ჩემი თავდასხმა, ჩემზე თავდასხმა იქით იყოს და თვითონ ეს ადამიანი არის იმდენად საინტერესო. ამ ადამიანზე ვისაუბრო, ჯერ წყლეთის გზაზე მოხდა. აუცილებლად და ეს რომ მოვდიოდი ამ აქციის შემდეგ, ბრუნდებოდი აგარაკზე, სადაც და ამ როდესაც მიუახლოვდი, აი წავედი ბეთანიაში მივდიოდი, გავიარე კოჯორი და როდესაც აი კოჯორი წნეთის გზა ჯვარედინი სადაც არის, აი ზუსტად მაგ ადგილას შევნიშნე, ნელა მივდიოდი, ფანჯრები ჩამოწეული მქონდა რაღაც და შევნიშნე X5 იდგა მუქი ფერის, გადმოსული იყო ხუთი ადამიანი ამ მანქანიდან და ისე იყვნენ ესენი ამ გზაზე რომ ვერ გაივლიდი ფიზიკურად და მე შევანელე მოძრაობა და როდესაც მიუახლოვდი უბრალოდ სიძულებული გავხდი გამეჩერებინა წინ იდგნენ რა და ერთ-ერთ მათგანს დაუძახე და შევეკითხე რომ მეთქი რა მე ხوار გიჭირთ თქო ჩავთვალე რომ რაღაც ხوار გიჭირდათ და ღამე იყო და ამან კი ისეთი ტონით მითხრა ცოტა ცინიკური რომ რაღაც არ ხშირად გამეჩერებია ეს მანქანაზე ვიღაცას უჭირს და ცოტა სხვა რეაქცია აქვს თხომე და თან ისე მიყურებდნენ ესენი რაღაცა გამალებით და ამ ცხერას მათ ჩემი რაღაცა ეს განსაკუთრებულ მომზერამაც მიიპყრო ჩემი მათ ძამე უფრო მეტად ყურადღება და ერთ-ერთმა მათგანმა წამოიძახა უცებ ეგარისო და ეს ორივე მხრიდან ეს ადამიანები შეეცადნენ მანქანაში შემოღწევას. ეს ერთ-ერთმა აი ჩემი მხრიდან რომელმაც შემოუარა ის გასაღებისკენ წამოვიდა ხელით, ერთ-ერთი მარჯვენა მხრიდან ეს კარი გამომიღო, უკანა კარიც გააღეს და მე ამასობაში დრო ვიხელთე კიდევ კაი ძრავი არ მქონდა გათიშული და დავძარი მანქანად, ესენი ეს ჩამოკიდებულები ამ მანქანებზე და რაღაც მაგინებენ გააჩერე მანქანაშენი და რაღაც და ეს არ გაუშვა და რაღაც და მოკლედ ეს აი ესე ბოლომდე ჩაბღაუჭებულები ამ მანქანას, ანამ არ გადაცვიდნენ ამ მანქანიდან, მე უკვე მაღალი სიჩქარით მივდიოდი. მანამ იყვნენ ესე ჩაფრენილები მანქანაზე და ცდილობდნენ ჩემს გადმოთრევას. კი, თვითონ იმ X5-ის ნომერი არ შეგიმჩნევია თავად. არა, სახელმწიფო ნომერი სამწუხაროდ ვერ შევნიშნე ამ და ამ ადამიანის სახეზე გაარცნო. სახეზე აქამდე არა, მაგრამ თუმცა დავიმახსოვრე მე ეს ადამიანები და მე მათ აუცილებლად ვნახავ სადღაც დარწმუნებული ვარ და ამოვიცნობ ამ ადამიანებს ამის დროც აუცილებლად დადგება. აი უდესიანი ახსენე, დარწმუნებული ხარ თუ უბრალოდ ფიქრობ ეჭვი გაქვთ რომ ეს უბრალოდ იმ აქციას უკავშირდება? მე ყველა ეჭვი ჩემი მაქეთ მიდის, იმიტომ რომ ზოგადად და ეს ადამიანი არის, აი ბოდიშ უხტი საზოგადოებას რო რაღაც ჩემზე თავდასხმის გამო რაღაც ასე ვთქვათ ვაწუხებდა მასზე მიწევს საუბარი, მაგრამ აქ უფრო მეტად საინტერესო არის თვითონ ეს გია უდესიანის ეს ადამიანი არის ყველაზე საინტერესო ვინ არის. ეს არის ზონდერ ერთ-ერთი დაჯგუფების ხელმძღვანელი. ის ყველას გვახსოვს 2005 წელს, როდესაც არ მოერიდა საკრებულოს ხდომაზე ოპოზიციონერ დეპუტატების ფიზიკურ შეურაცხყოფას და თავისი ზონდერ ჯგუფით თავდასხმას მათზე. ასევე ამის შემდეგ ეს საკრებულოს ვიდრე რევოლუცია მოხდებოდა, მოკლედ ერთ-ერთი ჩვეულებრივი საკმაოდ ისეთი ადამიანი იყო, არაფერი განსაკუთრებული მას არ ჰქონდა, შეიძლება გასაჭირში ცხოვრობდა და უცებ ვარდების რევოლუციის შემდეგ მისი ქონება რაღაც 10 მილიონით იზომება ეხა და თან ყველაზე საოცარი არის ის, რომ ადამიანები ერთშენი ერთ დღეს იღვიძებენ და მათ რაც კი აბადიათ, ყველაფერს ჩუქნიან ბატონ უდესიანს. არა და რაიმე განსაკუთრებული უნარების მქონე არ არის აშკარად, წერაკითხვის პრობლემებიც ქონია, რამდენადაც ვიცი მის გარემო, ვიც მას იცნობს ამ ადამიანებისგან და ის კი არა, აი თუნდაც ის გუშინდელი ფაქტიც რომ დღისით აქცია ქონდა და საღამოს თავს დამესხნენ რაღაცა ესეც მის კიდევ უფრო მეტად შეზღუდულ, ჩემის აზრით შეზღუდულ უნარებზე მოხდა. ესეთი კითხვა მაქვს, მაგრამ სვამტერი არ ყავთ რატომ? არა, იცი დიდი ხანი გავიდა მას შემდეგ, რაც მე აი პრაქტიკულად იქნებ ვიღაცა მაისტრად ძველის. აა მაშინ ვიღაცა ეს
რაღაცა მე მახსოვს ასევე უდესიანს როგორია რომ ეხა შემაშინებს ამ რაღაც თავდასხმით ის ძალიან ცდება და მისამართი შეეშალა მას იმიტომ რომ მისი ღმერთი და მისი სალოცავი მიხეილ სააკაშვილი როდესაც ზის რესტორანში ვახშმობს და დისკოტეკებზე ქალბატონებთან რაღაც გაურკვეულ ქალბატონებთან ერთად ერთობა იქ მივდივარ და იქეუნები რომ გამოვიდეს და ისე არ მეშინიდა შეიძლება ამას ყოველდღე ბუდაბარის ამბავიც არ ვიცი ბუდაბარში ქალბატონი პრეზიდენტი როდესაც დივას ქალბატონებთან ერთად კლუბი არსებობს ასეთი მოცეკვავე ქალბატონების მათთან ერთად მათ გარემოცვაში როდესაც ერთებოდა კი იყო ასეთიც მაგრამ ეს იმდენად ხშირად იყო და ბოლოს ეს აღარ ხდებოდა ეს ამაზე თავდასხმები და მე მაინც რატომღაც არ ვიცი შეიძლება ვცდები მაგრამ მე ეჭვს გამოვთქვა რომ ეს ყველაფერი უკავშირდება უდესიანს იმიტომ რომ მისი რეპუტაცია ამ ადამიანის რეპუტაცია ის რო ის არის ამ ზონდერ დაჯგუფებების შექმნის ერთ-ერთი დიდოსტატი და მას არაერთხელ გაუკეთებია ასეთი რამ და 2009 წლის აპრილის აქციების დროს და შემდეგაც ის ადამიანები რომლებიც სადარბაზოებში თავს ესხმოდნენ სხვადასხვა ადამიანებს შემდეგ ეს კვალი მივიდა ისევ და ისევ ამ უდესიანამდე ასევე უდესიანის გვახსოვს ჩვენ ეხა სუბოლო მაგალითად შუკვანის შემთხვევა როდესაც აგერ ოლიმპიადაზე წასული ჩვენი სპორტსმენი პირდაპირ ესე პირდაპირ ღიას ხელს ადებს მას რომ როგორ ახდენდა ის მასზე ზეწოლას და პოლიტიკური ნიშნით მის დევნას ასევე უდესიანმა გაიტაცა გვახსოვს ამბაკო ავალიანი სპორტსმენი ჩვენი მის მიმართაც მან და ბატონმა ვარძელაშვილმა მოახდინა ასევე ზეწოლა და რაღაცა მუქარა და ნოდარ მეტრეველს ასევე სპორტსმენს ის ემუქრებოდა რაღაც კუნთების დაჭრით და ასე შემდეგ. თქვენი კოლეგებიც თუ გავიხსენებთ ანატომიის ჟურნალისტებს, როდესაც ისინი მისი ოფისის მიმდებარე ტერიტორიის გადაღებას ახდენდნენ, გამოვიდნენ, თავს დაესხნენ, წაართვეს კამერები, შეათრიეს მის ამ ოფისში და საცხოვრებელში, ეგრეთ წოდებულში და იქ რაღაცა ამან მის ფსიქიკაზე ისიც მოქმედებს, რომ ამ ადამიანებს, რომელიც იქ შეათრია, აყურებინა, როგორ ისურის თოფს, როგორ ისურის რაღაც იარაღს, როგორ კლავს რაღაც ცხოველს, როგორ ადირობს და რაღაც ესეთი ვიდეოები აჩვენა. ნუ არ ვიცი ხა ეს ადამიანი კარგი იქნება რომ ზოგადად რატო ფლობს და გამოკლევა მოხდეს მისი ზოგადად პიროვნების რომ საიდან უჩდება ადამიანებს სურვილი ათობით ოჯახს რომ რაც ყველაფერი მათ აბადიათ ბატონ უდესიანს ერთჩვენიერ დღეს იღვიძებენ გადაუფორმონ. ერთ-ერთი ასეთი დღე იყო 2011 წლის 21 აპრილი, როდესაც ხარძიანების ოჯახის ყველა წევრმა გაიღვიძა და ბატონ უდესიანს აჩუქა მათი მთელი კუსტვის ყველა წილი და სხვა აქტივები კიდე, რასაც ისინი ფლობდნენ. ასევე არის სამგორის შემთხვევა, იოლი კომპანია იოლის შემთხვევა, იპოდრომის შემთხვევა, სადაც ხოთა შორის ის ოფისი აქვს ეხა მას და საცხოვრებელი მოწყობილი და რაღაცა ესეთი ნარკობარონი ნივით ცხოვრობს რაღაც გარშემო დაცვით და რაღაცა ღამერო ძინავს დადიან ვიღაც შეიარაღებული პირები და ესე განსაკუთრებულად იცავენ და რაღაცა განსაკუთრებულ ფენომენად იქცა რაღაცა ფენომენად იქცა იმიტომ რომ ჩემთვის გასაოცარია რომ ესეთმა ადამიანმა რომელმაც აი კიდევ ვიმეორებ რომ არ იცის წერა კითხვა ნორმალურად და ჩვენ მას აქ ცხობრობს ჯალათი დაუწერეთ რომ ესეც გვეხუმრა ცოტა ხუმრობა შეგვერია და ძალიან სერიოზულად არ მიდგარიყავთ არ არის ხა სერიოზულად არ შეიძლება ამ ადამიანს მიმართ იყოს განწყობილი ადამიანი და ამ ადამიანის მიმართ უჩდება ათობით ადამიანს რომ რაც აბადია ყველაფერი აჩქოს ნობელის პრემია კონდეს მიღებული ან რაღაცა განსაკუთრებული სამეცნიერო მიღწევები და ჩვენ ყველას გვიჩნებოდა სურვილი რაღაც პატივიცეთ ხო მაგრამ ფაქტია რომ საეჭო რეპუტაციის პირია სხვათა შორის ასევე არის ეჭვი იმაზე რომ ის კომპანია თუ გახსოვთ ცოტა ხნის რამოდენიმე წლის წინ იყო სკანდალი, როდესაც ქართული დროშის ქვეშ მცურავი გემი გააჩერეს და აღმოჩნდა იქ შეიარაღება და ეს გემი იყო ერთ-ერთი კომპანია რომელიც ფლობდა ამ გემს, მასში წილი ერთ-ერთი მოწილე ბატონი უდესიანიც იყო და სხვათა შორის ამერიკული შეიარაღებაც მიქონდათ მათ ესე არალეგალურად და ეს ადამიანი რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი და რაც საზოგადოებაში გავრცელებული და ასევე ამ ფაქტიდან გამომდინარეც როგორც ჩანს იარაღით ვაჭრობაშიც არის შემჩნეული და ზოგადად რაში ჭირდება და გააქვთ ეს მთელი ეს მასალა თქო რაზეც ლაპარაკობთ უდესიანთან დაკავშირებით თუ აქ ამას რაიმე ფორმა მიცემული ესე თქვა გამოძიების ფორმა და გადაცემული თქო თქვა სამართლებრივად ესე ლაპარაკი მაინც მე ეჭვია ლაპარაკობ თქვენს გულწრფელობაში მაგრამ ძალიან მარტივია ნებისმიერ ადამიანზე ყოველთვის არ იქნება ეს არის ყველაფერი რაზეც ეხა მე ვისაუბრე აი მაგალითად იგივე
იოლის, სამგორის, იპოდრომის ეს შემთხვევები არის ძალიან მარტივად, დრო შეგვიძლია მივიდეთ საჯარო რეესტრში, ამოვიღოთ ამონაწერი, ასევე მე მაქვს და ვისაც გაუხარდება, მივცემ ამონაწერებს საჯარო რეესტრიდან, მანამ როგორი მდგომარეობა იყო ამ კომპანიებში და ერთჩვენი დილით გაიგვიძეს ადამიანებმა და აჩუქეს ბატონ უდესიანს. ეს ჩემთვის არის საეჭო და კარგი იქნება, რომ ამაზე სახელმწიფო ჩვენ კონდეს ნორმალური სახელმწიფო, რომელიც გამოძიებას ჩაატარებდა და გამოიძიებდა და დასაბუთებულია თუ არა ის ქონება, რომელსაც ისფლობს, ამას შეისწავლიდა. წესით ამას უნდა აკეთებდეს შესაბამის სამსახურები, მაგრამ რა ვიცი, რატომღაც ამას არ აკეთებენ. ასევე არის იგივე ამ იარაღთან დაკავშირებული სკანდალიც, ხო? ეს მედიით, მე ეს ყველაფერი, რასაც ეხა თქვენ მოგახსენებთ, მედიით მოვისმინე და ამას ვაცხადებ ეხა და კეთილი ინებონ, გამოიძიონ და პასუხი აგებინონ თუ აქვს აგები. თუ არ და მაშ თქვა რომ აი გამოვიძიეთ ეს საკითხი და ეს თქვენი ეჭები რომ გუშინელი თავდასხმა უდესიანს უკავშირდება, პოლიციას თუ? რა თქმა უნდა, პოლიციას გავაგებინე ეგრევე, როგორც კი თავი დავაღწია ამ თავდასხმას, ეგრევე დავრეკე მე საპატრულო პოლიციაში, გამოცხადდნენ, დაიწყეს გამოძიება, დღეს დილითაც ვიმყოფებოდი წნეთის პოლიციის განყოფილებაში, სადაც მოძრაობა არ იყო, არავინ მოწმე არ არის ამ ის ძალიან მოწმე, შესაძლოა იცით, არ ვიცი, რომ თუ გამოძიება დაინტერესდება და დაკითხავს იქ მიმდებარე ჩვენს არის გადაღებული კამერები, შესაძლოა თუ ვინმე ამის შესახებ აქვს ინფორმაცია, კარგი იქნება რომ გამოძიებას მიეწოდოს დამატებითი რაღაც მასალები, მტკიცებულებები ან ჩვენების სახით მისცეს, კარგი იქნება, იმიტომ რომ აი გამოძიება წეს თუ დაინტერესდება არ არის ძნელი, რამდენი X5 გაივლიდა ეხა დაახლოებით 22 საათის მიდამოებში თბილისიდან ასასვლელი, როგორც წყნეთის მხრიდან, ასევე კოჯრის მხრიდანაც უამრავი სათვალთვალო ვიდეო კამერა აყენია, ჩვენს ეგ მაინც არის ამ ქალაქში, იმაზე მეტი ვიდრე საჭიროა კიდე და რა ვიცი, ყველგან გვითვალთვალებენ და თუ ამის დადგენა თუ მოუნდებათ, არ გაუჭირდებათ ჩემის აზრით, დაადგენენ და გაირკვევა ის ხალხი რა იყო უდესიანის, ჩემი ეჭვი არის სწორი და ეს უდესიანს უკავშირდება თუ უბრალოდ ვიღაც ადამიანები იყვნენ, რომლებსაც რაღაც არ მოუწონვარ და ისე დამხტნენ და გადაწყვეტეს. რასაპირებს რომ გუში გადარჩით ძალიან ის მარტივად. ეხლა რასაპირებს? გზნობთ რომ რაღაც სახიფათ ამბავში ხარ თუ ისე ახალგაზრდა ხარ და ძალიან ისე უძგები? ხო, რა ვიცი, ეს ჩემთვის არ არის არც პირველი არც მეორე და ასეთი სამწუხაროდ ასეთ თავდასხმები ადრეც იყო და რამოდენიმე საქმე არის აღძრული იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროში. უბრალოდ მაგიტომ არც ერთი არ არის გამოკვლეული. არც ერთი არის გამოძიებული, მაგრამ ეს არ არის პრობლემა, არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. აი კიდევ ვიმეორებ, უდესიანების და ეგეთი ადამიანების თუნდაც სააკაშვილის ამ ხდალი ხალხის რომ მეშინოდეს, მაშინ აქამდე უკვე როგორც სხვა ბევრი გააჩერეს და დაათმობინეს ყველაფერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მეც ასევე ვიქნებოდი შეშინებული ეხლა და ეს ანუ უდესიანისთვის თქვენი ქონების გადაფორმება ჯერ არ არის. ხო, არაფრის გადაფორმებას არ ვაპირებ. პირიქით მიმაჩნია რომ ეს ადამიანია, ჩემი აზრია რომ ესეთი ადამიანები ზოგადად პატიმრობაში უნდა იყვნენ, გამოძიება უნდა მიმდინარეობდეს მათ მიმართ, ეს საიდან ქმნიან ამ ათობით მილიონიან ქონებას, ეს წერაკითხვის არცოდნე ხალხი, ეს ამით უნდა ინტერესდებოდეს. მე მაგალითად ანუ როგორც საზოგადოების ერთ-ერთი წარმომადგენელი დაინტერესებული ვარ ამით, მაინტერესებს ხელისუფლებასთან დაახლოებული პირი, ბატონი უდესიანი, რომელიც დაცვის სამსახურებს, სხვადასხვა კომპანიებს, უამრავ ტერიტორიებს, მანქანების ბაზრობებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ფლობს, რომელსაც არასოდეს არაფერი არ ქონია და ეხა უცებ ესე გადაწყვიტა ხალხმა რომ ყველაფერი მასაც ჩუქოს, რაღაცაშია საქმე ხო, მარტივია. რატომღაც შუქნიან ეს ადამიანები, ალბათ ჩემს აზრით ზეწოლას აქვს ადგილი, შანტაჟი და ასე შემდეგ და იმედი მაქვს მე რომ ამის გამოძიება დღეს თუ არა ხვალ აუცილებლად მოხდება ჩვენ ქვეყანაში და შესაბამისად დადგება, გამოჩდება, გაირკვევა, მე იქნებ ვწდები და ეს ასე იყოს და რაღაცა მართლაც გადაწყვიტეს ამ ხალხმა რომ ეჩუქებინათ მისთვის ეს მილიონიანი რაღაცა იქნებ რამე შარმი აქვს ისეთი რომ ვერ ხვდებით ჩვენ და მე ვერ გავიგე და ამ ხალხმა იცის ეგებ მეც მითხრან და მეც რამე ვაჩუქო რა ვიცი მიუტან რამეს და ვაჩუქებ მას თუ რამე უნდა. ძალიან ძნელობა დაჩი საგურია იყო ჩვენი სტუმარი გასაგები შემდეგ ნაწილში ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის კვლევა ძვირი კრედიტები და მიუხედავად ამისა მაინც გაზრდილი სესხები. მადრესაში ასოციაციის ხელმძღვანელი ნოდარ ჭიჭინაძე რეკლამის შემდეგ.
უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში საქართველოს საფინანსო სექტორში მნიშვნელოვანი ცვლილებები შეიმჩნევა. კრედიტების ბაზარზე სულ უფრო იზრდება ეგრეთ წოდებული მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წილი, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობის სულ უფრო დიდი ნაწილი ფულს ბანკების ნაცვლად ამ ორგანიზაციებისგან შეზღუდავს. მთელ ამ ისტორიაში უცნაური ისაა, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების საპროცენტო განაკვეთები ბანკების ანალოგიურ მაჩვენებელს ხშირად რამდენჯერმე აღემატება. თუმცა, როგორც ჩანს, ეს სესხლის აღების მსურველთა რაოდენობას არ ამცირებს. მადრესაში ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ხელმძღვანელი ნოდარ ჭიჭინაძე. სამუშნობის ანუდარ მადლობა მუსლისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწევის. პირველ რიგში მინდა მოკლედ მოგვიყვეთ რა აჩვენა თქვენ მოკლევავთ. განსაკუთრებული რიცხვებს ნუ იყვით რთული აღსაქმელია ყურისთვის, მაგრამ ტენდენცია რაც გამოდის. ანუ მოგეხსენებათ ეს კვლევა შეეხო მიკროსაფინანსო ბაზარს, ლიანად სექტორს, გარკვეულ ტენდენციებს შევეხები თავიდან, ვიდრე რაღაც განაკვეთებზე გადავიდოდე. მოგეხსენებათ 2006 წლიდან გაჩნდა ქართულ ფინანსურ სივრცეში მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და 2012 წლის პირველი კვარტლის მდგომარეობით მათი რაოდენობა უკვე 63-ს აღწევს. დასაქმებულია დაახლოებით 2500 კაცი, მთლიანი აქტივები 9.5 მილიარდია უკვე, მთლიანი სესხები დაახლოებით 400 მილიონი ლარი. კოლოსალური ზრდა არის, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ 2012 წლის პირველ კვარტალში 2010 წელთან შედარებით მთლიანი აქტივები ორჯერ გაიზარდა, ასევე ორჯერ და უფრო მეტად გაიზარდა მთლიანი სესხები და გარდა ამისა 2008 წელს, როდესაც ფინანსური კრიზისი და ამას ქვეყნის შიგნით დაემატა საომარი მოქმედებები, მიკროსაფინანსო ბაზარი იყო თითქმის ერთადერთი სეგმენტი, რომელმაც ეკონომიკის ვარდნის ფონზე საკმაოდ სერიოზული ზრდა განიცადა. რა განსხვავება ამოდი მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსა და ბანკებს შორის? პრინციპში ხა ისეთი რიგითი მოკვდავისთვის ეს ორივე მეთოდებად ეს დეგა მიდიურ ფულს და ასე მცირე სესხებელისთვის ასე ვთქვათ, განსხვავება დიდი არ არის. განსხვავება არის იმაში, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციას არ შეუძლია და უფლება არ აქვს აიღოს მიიღოს დეპოზიტები როგორც ფიზიკური ისე იურიდიული პირებისგან, გარდა ამისა მას არ შეუძლია გასცეს 50000 ლარზე უფრო დიდი სესხები. ხო, ნუ სხვადასხვა ტიპის ოპერაციებსაც არ ახორციელებს, ასე ვთქვათ, ბანკი არ აკეთებს. ბანკის მომსახურება გაცილებით მრავალფეროვანია, თუმცა კრედიტების კუთხით მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს აქვთ არანაკლებ მრავალფეროვანი კრედიტები, ეს არის ავტო სესხები, ჰიპოთეკური სესხები, სალომბარდო სესხები, სამომხმარებლო ბიზნეს სესხები და უფრო მეტიც აგრო სესხები, რომლებიც ბევრ ბანკში საერთოდ არ გვხვდება მსგავსი პროდუქტი. რა შეეხება განაკვეთებს, ცალკეული პროდუქტის მიხედვით, სასესხო პროდუქტის მიხედვით მიკროსაფინანსოებს დაახლოებით ორჯერ და ზოგ შემთხვევაში სამჯერ უფრო მაღალი საპროცენტო განაკვეთები აქვთ. ერთი შეხედვით შეიძლება პარადოქსული გამოჩნდეს, თუ გამოჩნდეს, რომ თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში განაკვეთი არის ასე მაღალი ბანკებთან შედარებით, რატომ არ მიმართავს მოსახლეობა ბანკებს და რატომ ხდება ეს საკითხი? რატომ მიზრდება მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წილი კრედიტების ბაზარზე, მაშინ როდესაც მათი სასესხო განაკვეთი მაღალია? ამის ასე ვთქვათ, მიზეზი არის თან ძალიან მარტივი და თან ძალიან ასე ვთქვათ ნეგატიური და ეკონომიკური თვალსაზრისით, ეკონომიკური სტაბილურობის თვალსაზრისით ძალიან ნეგატიურია. 2008 წლის შემდეგ, როდესაც ბანკებმა წარე გამოცდილება მიიღეს ასე ვთქვათ ლიბერალური საკრედიტო პოლიტიკის შედეგად, მათ საკმაოდ გაამკაცრეს კრედიტების გაცემა იგივე კრიტერიუმების თვალსაზრისით. აგრეთვე 2008 წლამდე აღებული სესხები საომარი მოქმედებების და ფინანსური კრიზისის გამო ძალიან ბევრ ეკონომიკურ აგენტს გაუპრობლემდა, ასე რომ ვთქვათ, დიდი ნაწილი მოხდა შავ სიაში, მათ დაკარგეს ბანკებთან შემდგომი საკრედიტო ურთიერთობის შესაძლებლობა და დარჩათ ერთადერთი ალტერნატივა, ეს იყო მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, რომელთა კრედიტებსაც ისინი ხშირ შემთხვევაში სწორედ საბანკო კრედიტის გადასაფარად იყენებდნენ და ეს იყო რეალურად პრობლემის დროებით მოცილება, თუმცა გარკვეული პერიოდის შემდეგ უფრო მწვავე პრობლემის წინაშე დადგა. ამ შემთხვევაში გასაგებია თქვათ, ხა იმ ადამიანების მოქმედება საბანკო კრედიტი იზრდება, ჯარიმები ემატება და თუ საიდანაც არ გადაფარო კრედიტი, შეიძლება დაკარგო ისეთი უზრუნველყოფილი გაგბინები და ასე შემდეგ. თუმცა თქვა 40 და ამ შემთხვევაში გადასაფარად სხვა ბანკისთვის მიმართვა პრაქტიკულად არიძლეოდა. როდესაც ბანკებს აქვს ერთიანი ბაზა, საიდანაც ხედავენ ისინი და ამოწმებენ კლიენტის გადახდის უნარიანობას, თუ ერთ ბანკთან გაქვს გადახდის
ფინანსთან დაკავშირებით რაიმე პრობლემა ჩათვალეთ რომ სხვა ბანკთან? მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ამერთიან სისტემას არ უყურებენ თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციები კომერციული ბანკებისგან განსხვავებით საკმაოდ ასე ვთქვათ ლიბერალურად რეგულირდებიან, შეიძლება ითქვას რომ არანაირი რეგულაცია და არანაირი მოთხოვნა კაპიტალის ადეკვატურობა ლიკვიდობის კოეფიციენტზე არანაირი მოთხოვნა მათ მიმართ არ არის, შესაბამისად მათ აქვთ უფრო მეტი ასე ვთქვათ საშუალება და უფრო მეტი სამოქმედო არეალი იმისათვის რომ კრედიტის გაცემაში იყვნენ უფრო თავისუფალნი. სამაგიეროდ საპროცენტო განკვეთილებები. სამაგიეროდ ეს ის ფაქტი რომ 2008 წლის შემდეგ ეკონომიკური აგენტების ძალიან დიდი ნაწილი დარჩა ბანკთან ასე ვთქვათ პრობლემური ურთიერთობით და მას სხვა გამოსავალი აღარ დარჩა, იძულებული გახდა მიემართა მიკროსაფინანსო სექტორისთვის და ამ სექტორის მიმართ მოთხოვნა გაიზარდა მკვეთრად. ეხა გვაგვითარება, როდესაც მიკროსაფინანსო ორგანიზაციები გახდა პოპულარული, ხალხი ფულს ესხულობს მაღალ პროცენტში, რთული სათქმელია რა უბიძგებს ამებში, ხო? შესაძლოა თქო ძველი ვალების გადაფარვის სურვილია, შესაძლოა უბრალოდ ანგარიში უჭირთ და ვერ ხვდებიან რა ზეელაპარაკია, ყველა ფაქტორი შეიძლება გამოდგეს. ერთი რამ ჩაგეჭრებთ, შეიძლება ერთი რამ ცხადია. ნებისმიერ შემთხვევაში ყოველგვარი ლოგიკური საფუძვლის გათვალისწინებით თუ მაგალითად მე შემიძლია ავიღო ბანკში სესხი, მე არ წავალ მიკროსაფინანსოში და არავიღებ ორჯერ უფრო ძვირი. თუმცა ხალხი ლოგიკურად მიკროსაფინანსოში მიდის ის ხალხი, ვისაც ბანკთან არ აქვს იმის შესაძლებლობა და გარკვეული მიზეზების გამო არ აქვს შესაძლებლობა რომ მასთან იქონიოს ურთიერთობა და ძირითადად ეს არის ეგრეთ წოდებული შავსიაში მოხვედრილი ხალხი. დიახ, მაგრამ მინდა კითხოთ ამაზე უფრო გავაფართოვოთ ახლა ეს, ხო, ზოგადი რომ გავხადოთ ეს ვითარება. რას იწვევს ეს სხვა დონეზე თქო, ზოგადად ეკონომიკის სტაბილურობის დონეზე? ზოგადად, ანუ ეკონომიკური სტაბილურობის კუთხით რა შევხედოთ, ეს ტენდენცია მიანიშნებს იმაზე რომ ეკონომიკაში სტაბილიზაციის კუთხით არის პრობლემები და საკმაოდ სერიოზული პრობლემები და ეს სტატისტიკა რომ მიკროსაფინანსოებზე მოთხოვნა ძალიან გაიზარდა, მათი აქტივები მკვეთრად გაიზარდა, ყოველწლიურად თითქმის 100%-ით იზრდება მათი მიერ გაცემული სესხები, ასევე ყოველწლიურად 100%-ით საშუალოდ იზრდება. ეს მიანიშნებს იმაზე რომ სოციალური ფონი გარკვეულწილად დამძიმებულია და ეკონომიკური მდგრადობის დაკარგვის გამო ცალკეულ სუბიექტებს უწევთ არა ბანკებისთვის მიმართვა, არამედ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის. თუმცა ეს როდესაც ისინი მიმართავენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს იმიმედით რომ მოახერხებენ საბანკო კრედიტების დაფაროს, ისინი პრაქტიკულად კიდევ უფრო კაბალურ მდგომარეობაში იგებენ თავს. კი, გაცილებით. რაც ხა თქვათ შორს მიმოვალ პერსპექტივაში კიდევ უფრო გაღატაკებას გამოიწვევს მოსახლეობისთვის, ეს არის ისტორია. ეს დასკვნა სწორია, გეთანხმებით, ეს არის პრობლემის დაუშვათ გადავადება თუნდაც ერთი წლით, ცეცხლის პატარა კერის ჩაქრობა ერთი წლით, თუმცა ერთი წლის შემდეგ მივიღებთ ამ შემთხვევაში უფრო დიდ ცეცხლს, ასე რომ ვთქვათ. პრაქტიკულად ჩვენ მივიღეთ ახლა მდგომარეობა, როდესაც საბანკო კრედიტები ზოგადად ძვირია საქართველოში და ამაზე ახლა არ ლაპარაკი. ამასთან დაკავშირებითაც მქონდა კვლევა ჩვენ ასოციაციაში ეს დაახლოებით 2 თვის წინ ძალიან არასახარბიელოა და ძალიან როგორც საქართველოს მოქალაქეზე ძალიან მტკივნეულია იმის თქმა რომ საქართველოში არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირი კრედიტი, მერვე ადგილზეა მსოფლიო ბანკის ოფიციალური სტატისტიკით და ეს სტატისტიკა კიდევ უფრო გაუარეს და 2011 წლის მდგომარეობით საშუალოდ 25.9%-ია საშუალო შეწონილი განაკვეთი სესხებზე და ამ მონაცემით საქართველო დგას ისეთი ქვეყნების გვერდზე, რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს, როგორც არის მადაგასკარი, კონგოს რესპუბლიკა, ყირგიზეთი და არის კიდევ რამდენიმე აფრიკული ქვეყანა და ასე ვთქვა ძალიან დაბალ განვითარებული ქვეყნები, სადაც დაახლოებით 50-ის შემთხვევაში 50%-ის არის საპროცენტო განაკვეთი. ჩვენ მეზობელ სომხეთში სხვათაშორის არის 14% საშუალო განაკვეთი. აზერბაიჯანში თუ არ ვთები 19%, თურქეთში კიდევ უფრო დაბალია. ეს არის როგორც პრეზიდენტმა თქვა, გაქსოვებული ბანკირების ბრალი, თუ ეს არის ზოგადად იმ ვითარების ბრალი, რომელიც ქვეყანაში არის? ეს არის, მე ვფიქრობ, აქ არის უფრო ასე ვთქვათ, ყველა ფაქტორის ერთობლივი ზემოქმედება, ეს არის კომპლექსურ მიდგომასთან, უფრო კომპლექსურად უნდა მიუდგეთ. სადაც დავიწყოთ იმით, რომ საბანკო სექტორში მიუხედავად იმისა, რომ 19 ბანკია დღეს საქართველოში და რაც საქართველოსთვის მართლა ბევრია, მიუხედავად ამისა დეპოზიტების 76% თავმოყრილია სამ ბანკში და ასევე სესხების იგივე დაახლოებით იგივე მოცულობა ასევე სამ ბანკში. ეს არის TBC ბანკი, ეს არის საქართველოს ბანკი, ეს არის Liberty ბანკი.
ანუ კომპიუტერი რო რაღაც წინასწარ გამიზნულ კომპილაციასთან გვაქვს საქმე, თუ ეს უბრალოდ დაალაგდა ბაზარზე. მე არ ვამტკიცებ იმას, რომ რაღაც ძალიან ისეთ შეთანხმებებს აქვს ადგილი და ბაზრიდან ჩამოშორება ხდება სუბიექტების პირიქით უცხოური ბანკებისთვის მსგავსად მაღალი საპროცენტო განაკვეთი გარკვეულწილად მიმზიდველია და სტიმულია მათთვის, რომ შემოვიდნენ, ვინაიდან აქ მათი ფულის რენტაბელობა, ასე ვთქვათ, უფრო მაღალია. თუ შეგვედოთ, რომ ვთქვათ, უცხოური ბანკები, რომლებიც შემოვიდა, როგორც შემოვიდა, ისე გავიდა, ხო? არა, როგორც შემოვიდა, ისე გავიდა. ეხლა ხანს უფრო გააქტიურდა, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ბანკები შემოსვლა, ეგივე კომერცბანკი თუ არ ვსდები, თურქული რამდენიმე ბანკი ცდილობს შემოსვლას, აზერბაიჯანული უმსხვილესი ბანკი ცდილობს და თუ არ ვსდები, მე მგონი ჯერ არა, თუმცა დროის უმოკლეს პერიოდში იგეგმება მათი შემოსვლა. ანუ ამ თვალსაზრისით მიმზიდველია, თუმცა ბაზარზე კონკურენცია ჯერჯერობით კლავ, ასე ვთქვათ, დაბალ დონეზეა. გარდა ამისა არის ისეთი მაკროფაქტორებიც, როგორიცაა ზოგადად ფინანსური ბაზრის განვითარება საქართველოში პრაქტიკულად. ბანკის როგორც ფინანსური შუამავლის ალტერნატივა არ არსებობს. ერთადერთი ალტერნატივა არის სწორედ მიკროსაფინანსო ბაზარი, რომელიც გაცილებით უფრო მკაცრია, გნებავთ საპროცენტო განაკვეთების კუთხით, გნებავთ ჯარიმების აურაურობით. ხო არ არის აქ ესეთი ვითარება, უბრალოდ რაღაც შეთქმულების თეორია შესაძლოა, მაგრამ მოდი გავხსნათ ესეთი ვითარება. კონკრეტული მაგალითი ავიღოთ, ხო, ესეთი თეორიული თქვა. მე ავიღებ სესხი ბანკიდან. გარკვეულ პროცენტს არ აღიხამოს. თუნდაც საშუალო შეწონილი 99.9-ში თქვა პირობიტად. რაღაც პერიოდის შემდეგ მე ვერ დავფარე სესხი, წამოვიდა საურავები, წამოვიდა ჯარიმები, ხო, როგორც ხდება და გავშავდი, ესე ვთქვი, ჩავსიაში მოხდი, ვერ ვიღებ სხვაგან თანხას, ეს თანხა გადავფარო, სამაგიეროდ მაძლევს მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, რომელიც მაძლევს თქვა 40%-ად პირობიტად, არ აქვს მიშულო. ცხადია, ფაქტია, რომ ბევრად უფრო მეტად. და მე თუ კი იქ ვახერხებ ამ 40%-ის გადახდას, თუნდაც რაღაც პერიოდის შემდეგ. ხო არ არის რაღაც გათამაშებული ეს და თქო ბანკებსა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს? ხო არ არის რაღაცა ისეთი, იმიტომ რომ ხედავ, თქო თუ კი ბანკი ვარ და ხედავ, რომ ეს ადამიანი მიკროსაფინანსოში იხდის ამ 40%-ს, მოხსნი შავსიას და შემოვიყვა, ნუ კარო ის ნახა ისე მე დავიბრუნა. არა, აქ მე გეტყობით, რომ პირიქით მეორე მხრიდან მიუდგებოდი ამ საკითხს. არის ეგრეთ წოდებული გაშავებული კლიენტები და არის კლიენტები, რომლებმაც შეინარჩუნეს სტაბილურობა და ბანკთან ახერხებენ ურთიერთობას. ბანკს შეუძლია მოახდინოს ამ ორი სეგმენტის დივერსიფიცირება და აითვისოს ორივე სეგმენტი, თუ ის დაარსებს საკუთარ მიკროსაფინანსო ორგანიზაციას და მისგან ჩამოშორებულ კლიენტებს. თუ ძალიან გაიზარდა მათ და ამის ეჭვი, რა თქმა უნდა, არსებობს. არის ცალკეული შემთხვევები, თუმცა მე ვერ დავადასტურებ, რომ რამდენიმე ბანკს აქვს საკუთარი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ერთი სტატისტიკა, გულისხმობ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მიერ ნასესხებს საშუალებებს და მათ მიერ სესხადგაცემულ თანხებს. 2010 წლიდან 2011 წლამდე ეს თანხა, ეს ორი მაჩვენებელი თითქმის იდენტურად გაიზარდა. თუმცა ეს პირდაპირ არ ნიშნავს იმას, რომ მათ ბანკებისგან აიღეს სესხი და შემდგომ გაცეს ესხად, და ამით პირდაპირ მინიშნება იმაზე, რომ ამ ბანკსა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციას შორის რაიმე კავშირი არის, პირდაპირ ამის თვალს შეუძლებელია, თუმცა რა თქმა უნდა ლოგიკური ეჭვი ამასთან დაკავშირებით ჩდება. ძალიან დიდი მადლობა ნოდარ ჭიჭინაძე, ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის ხელმძღვანელი. გადაცემის დასასრულს მოკლე ანონსი მატრიცის დასრულებისთანავე ეთერში ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი გავა, რომელშიც დღეს გიამაისაშვილი მონაწილეობს. მე კი ხვალამდე გიმშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის.